სოციალური სასადილოს დარბაზები ბენეფიციარებისთვის ხვალიდან გაიხსნება. იმისთვის, რომ დაცული იყოს სოციალური დისტანცია, ბათუმის მერიამ თითოეულ სასადილოს თითო ადამიანი მიამაგრა. ისინი უზრუნველყოფენ ბენეფიციართა თერმოსკრინინგსაც. ქალაქში სულ 8 უფასო სასადილო მოქმედებს. ჯამში 4828 ადამიანი სარგებლობს. 15 ივნის ერთწლიანი პაუზის შემდეგ იხსნება და განახლდება მუნიციპალური სასადილოების ფუნქციონირება. ჩვენ ბენეფიციარებს ხვდებით განახლებული გარემონტებული სასადილოებით, განახლებული ჭურჭლით, ინვენტარით, მენიუთი და ასე რომ ყოველდღიურად პირველიდან 3 საათამდე ბენეფიციარებმა უნდა მიმართონ თავთავიანთ სასადილოებს და რა თქმა უნდა რეგულაციების სრული დაცვით ნიღბები და რიგში დისტანციის დაცვა აუცილებელია.